მოგესალმებით, მე ვარ ანა და დღეს მე განახებთ როგორ უნდა გავიკეთოთ ეს მაკიაჟი წითელი პომადით. მით უმეტეს გავიგე რომ პანდემიის პერიოდში ძალიან გაიზარდა მოთხოვნა წითელ პომადაზე. მაკიაჟის ყიდებას ყოველთვის ვიწყებ დამატენიანებლით, ეს არის ჩემი საყვარელი დამატენიანებელი ზიაიასი, რომელსაც უკვე ძალიან დიდი ხანია ვიყენებ. ახლა წავისვით პრაიმერი, professional-ის ყველაზე ცნობილი პრაიმერი, ამას წავისვე ახლა. ახლა უკვე გადავალ ტონალურზე, გამოვიყენებ ჩემი ერთ ყველაზე საყვარელ ტონალურს, ეს არის Fenty Beauty-ის Pro Filter ტონალური. მე მთლიან სახეს დავიფარო ომით. ახლა უკვე გადავალ კონსილერით დაფარვაზე, რაც ტონალურმა ვერ დაფარა, გამოვიყენებ Essence-ის Cover Stick-ის კონსილერს და მეორეს უფრო ღია ფერს, ეს არის Alex Aviennis კონსილერი. ამას დავისვე თვალების ქვეშ. და ამ ღია ფერის Alex Aviennis წავისვე უკვე იმ ადგილებზე, რაც კარგად ვერ დაფარა ტონალურმა. და ოდნავ ლაქების სახით მოგვს მიკაპთან და ამას დავიფარო. ახლა ეს ყველაფერი რომ დავაფიქსიროთ ადგილზე, წავისვევ setting powders, რომელიც დაფიქსირებს ამ ყველაფერს. ნებისმიერი სახის პუდრა შეგვიძლია გამოვიყენოთ. ამ შემთხვევაში მე კაილის პუდრების სეტს ვიყენებ. გადავალ ბრონზერზე და წავისვე ყურიმალებზე, ლოყებზე და შუბლზე კონტურინგის სახით. აუცილებლად თმების ხაზზე გადავალ, თმებში შიგნით, რომ კარგად გადანაწილდეს. ეს ყოველ ჯერზე ძალიან აუცილებელი ნაბიჯია. ახლა წავისვე ბლაშს და ბლაშისთვის გამოვიყენებ ძალიან უცნაურ პროდუქტს, ეს არის ტუჩების lip balm-ი, ასე ვთქვათ, ნივიასი წითელი ფერის, რომელიც ძალიან მომწონს ტუჩებზე და უკვე დიდი ხანია საკმაოდ ვიყენებ როგორც liquid blush-ი. და წავისვე ლოყებზე. რადგან წითელ პომადას ვისმევთ, ბევრი ბლაში რო არ მოგვივიდეს და ძალიან სიწითლე რო არ იყოს, ცოტა ჩავაქრობ ისევ იმ პუდრით, რომელიც წავისვით. მე წავისვე S8-ის highlighters crossbars. ფუნჯით გადავინაწილებ ყურიმალებზე. სახის დამუშავებას მოვრჩით უკვე, თავარი ნაწილი გაკეთებული გვაქვს, ახლა გადავიდეთ უკვე თვალებზე და ტუჩებზე. ამ ლუკის მეორე მთავარი ნაწილზე. თვალებზე, რადგან წითელ პომადას ვისმევთ, ამ შემთხვევაში თვალებს გავიკეთოთ ძალიან ნაზს და ძალიან ცოტას, იმიტომ რომ გადატვირთული არ იყოს მთლიანი სახე და ძირითადი აქცენტი იყოს ტუჩებზე. ამიტომ თვალებზე ძალიან მარტივად წავისვათ ყავისფერი ფერის თვალის ჩრდილი. ამ შემთხვევაში Golden Rose-ის პალიტრას გამოვიყენებ, ერთ-ერთი ჩემი მოსაყვარლეს პალიტრა არის და გამოვიყენებ
ორ ძალიან მარტივ ფერს, რომელიც იქნება წასმული crease-ში, ასე ვთქვათ, ან თვალის, სადაც იკეცება თვალი იმ ადგილას და გარეთ ნაწილში უბრალოდ რომ გავწიოთ. ამ ფერს წავისვენ რომ გადავიყვანოთ ამ თვალის მთლიან ნაწილზე, ცენტრალურში, ვიწყებ გარედან და შემყავს შიგნით წრიული მოძრაობებით და წინ და უკან ისე. ნაწილებში უფრო დავემატებ მუქ ფერს, მუქყავის ფერს. ოდნავ შეგვიძლია ახლა დავემატოთ წინ. ოდნავ ჭუე ყველაფერი, მაგრამ ძალიან ცოტა, რომ არ გადავდვეთოთ თვალი, მაგრამ გამოანათებს. ოდნავ დავემატოთ დიდით ისევ ამ თეთრს, იგივე პალეტრიდან ისევ ამ თეთრ ჭრილს. და ახლა დავამატოთ თვალის ლაინერი და სანამ ლაინერს წავისვა, უბრალოდ გავისწორებ თვალის ჭრილები, რაც ჩამოვიდა ქვემოთ, გავისწორებ და უფრო მარტივიც იქნება შემდეგ ლაინერის წასვლა, იმიტომ რომ ფაქტიურად გაიდლაინი მექნება, ასე ვთქვათ, ან წინასწარ მეცოდინება, სად უნდა წავისვა ლაინერი. და კონსილერით და ფუნჯით გავყვები ქვედა ხაზს. ახლა უკვე წავისვენ ლაინერს. ეს არის ჟუნტე ბლუ თვალის ლაინერი. ახლა ჯერ წამწამებს ავიპრეხ და შემდეგ ტუშს წავისმევ. ტუშს მე გამოვიყენებ ტარტის Big Egos. და ახლა უკვე გადავიდეთ ტუჩებზე. ეს არის ბურჟუას ფანქარი და ბურჟუას წითელი პომადა Velvet Rouge Edition. ეს დასრულებული მაკიაჟი. თუ დაგეხმარათ ეს ვიდეო, გთხოვთ რომ გამოიწერეთ ჩემი არხი. სულ დავისხო. და ლაიქოთ ეს ვიდეო. დიდი მადლობა ყურებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.